რა შეეხება საცხოვრებელ ადგილს, თუ მოხდა ისე, რომ განქორწინების ან სხვა რაიმე მიზეზის გამო მშობლები ცხოვრობენ ცალ-ცალკე. Машин მშობლების შეთანხმებაზეა დამოკიდებული, თუ ვისთან და სად იცხოვრებს მათი არასრულწლოვანი შვილი. თუ მშობლებს შორის ვერ იქნება მიღწეული შეთანხმება, მაშინ საკითხს გადაწყვეტს სასამართლო ისევ და ისევ ბავშვის ინტერესების გათვალისწინებით. აქ მინდა დავამატო ის, რომ თუ მშობლები ცხოვრობენ განქორწინების ან სხვა რაიმე მიზეზის გამო ცალ-ცალკე, ისინი მაინც არიან თანაბარნი ყველა უფლებებში და მოვალეობებში თავიანთი შვილების მიმართ, მათ აქვთ ზემოხსენებული მიზეზების მიუხედავად ეს უფლებები და მოვალეობები ერთნაირი მოცულობით თავიანთი შვილების მიმართ, ხოლო ის მშობელი, რომელთანაც ცხოვრობს ბავშვი, ვთქვათ დედა, არ არის უფლებამოსილი თავისი ნების და მიხედვით შეზღუდოს ამ შემთხვევაში მამის უფლებები და მოვალეობები. ანუ მშობელს, რომელთანაც ცხოვრობს არასრულწლოვანი შვილი, იმის და გამო, რომ მშობლები ცალ-ცალკე ცხოვრობენ ან განქორწინებულნი არიან, არ არის უფლებამოსილი ამის გამო შეზღუდოს მეორე მშობლის უფლებები და მოვალეობები. და საუბარი მინდა განვაგრძო ამის მერე მშობლის უფლებების და მოვალეობების შეზღუდვაზე, შეჩერებაზე და ჩამოთვლაზე. ზემოხსენებული თითოეული ჩემს მიერ ხსენებული ტერმინი განსხვავდება დანარჩენისაგან და მოდით ყოველსა განმარტოთ, თუ რას ნიშნავს მშობლისათვის მშობლის უფლებებისა და მოვალეობების შეზღუდვა. ბევრში მინდა აღნიშნო, მშობლისათვის მშობლის უფლებებისა და მოვალეობების შეზღუდვა შეიძლება მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილებით, თუ კანონმდებლობის სხვა რამ პირდაპირ არ არის მითითებული. აქვე მინდა აღნიშნო, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებით მშობელს შეეზღუდება ერთი ან რამოდენიმე მშობლის უფლება ან მოვალეობა სხვა მშობლის უფლებებისა და მოვალეობებისაგან დამოუკიდებლად. ანუ მშობელს მაგალითად შეიძლება ჩამოერთვას ბავშვთან ურთიერთობის უფლება, ისე რომ სხვა უფლებები და მოვალეობები არ იყოს ხელყოფილი, დარჩეს ხელუხლებელი. აქ მინდა დავამატო ის, რომ მშობლისათვის მშობლის უფლებებისა და მოვალეობების შეზღუდვისას მაქსიმალურად უნდა იყოს შენარჩუნებული მშობლისათვის ბავშვის რჩენის ვალდებულება. რაც შეეხება მშობლისათვის მშობლის უფლებებისა და მოვალეობების შეჩერებას, მინდა აღნიშნო ორი შემთხვევა, როდესაც მშობელს უჩერდება იყოს სასამართლოში ბავშვის წარმომადგენელი. მშობელს უჩერდება უფლება იყოს სასამართლოში ბავშვის წარმომადგენელი. ეს ხდება შემდეგ შემთხვევაში, როდესაც მშობლებს შორის დავარი ბავშვის აღზრდასთან დაკავშირებით და როდესაც განქორწინების ან სხვა რაიმე მიზეზის გამო მშობლები ცალ-ცალკე ცხოვრობენ და მათ შორის დავა ბავშვის საცხოვრებელ ადგილთან დაკავშირებით. ამ შემთხვევებში, როგორც გითხარით, მშობლის უფლება იყოს სასამართლოში ბავშვის წარმომადგენელი შეჩერებულია სასამართლოში დავის გადაწყვეტამდე და ამ დროის განმავლობაში ბავშვს ენიშნება მეურვეობის და მზრუნველობის ორგანოსაგან წარმომადგენელი სასამართლოში. მინდა განვაგრძო საუბარი მშობლის უფლებებისა და მოვალეობების შეჩერებაზე და აღნიშნო ის შემთხვევა, როდესაც მშობელს უჩერდება ყველა უფლება და მოვალეობა. ეს ხდება მაშინ, როდესაც მშობელი განაცხადებს თანხმობას ბავშვის გაშვილებაზე. რაც შეეხება სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე მშობლის უფლებებისა და მოვალეობების შეჩერებას, ეს მოხდება მაშინ, როდესაც ბავშვი ნაპოვნია, უცნობია მისი ვინაობა, უცნობია მშობლის ვინაობა, უცნობია მშობლის, ან დაუშვათ უცნობია მშობლის ადგილსამყოფელი, მიუხედავად იმისა, რომ ვინაობა ცნობილია. ამ შემთხვევაში ბავშვის მშობელს შეუჩერდება ყველა უფლება და მოვალეობა, მანამ სანამ დადგინდება დაუშვათ მშობელი და დაუბრუნდება ბავშვი თავის ბიოლოგიურ ოჯახს, ან დადგინდება მშობლის ვინაობა, ან არ დადგინდება და ბავშვი იქნება აღიარებული მიტოვებულად. საუბარი მინდა განვაგრძო მშობლისათვის მშობლის უფლებების და მოვალეობების ჩამოთმევაზე.
ზოგადად მშობლისათვის უფლებებისა და მოვალეობების ჩამოთმევა არის უკანასკნელი ზომა, რომელსაც მიმართავს სასამართლო მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოს ან 14 წლის ასაკს მიღწეული ბავშვის ინიციატივით. იმ შემთხვევაში, როდესაც მშობელი სისტემატიურად აღვევს თავის უფლებებს და მოვალეობებს, ანუ აიგებს თავის მოვალეობების შესრულებას თავს სისტემატიურად და არეჯერებად იყენებს თავის უფლებებს. გარდა ზემოთხსნებული ამ გარემოებისა, სახეზე უნდა იყოს შემდგომი ერთ-ერთი გარემოება იმისთვის, რომ მოხდეს მშობლისათვის მშობლის უფლებებისა და მოვალეობების ჩამოთმევა. მშობელი უხეშად უნდა ექცეოდეს მაგალითად ბავშვს და თავისი ამორალური საქციელით მასზე უარყოფით გავლენას ახდენდეს, ან იყოს ქრონიკული ალკოჰოლიკი ან ნარკომანი. ან და ბავშვი უნდა ჩააბას ანტისაზოგადოებრივ საქმიანობაში. ან მის შვილს უნდა მისი შვილი უნდა იყოს აღიარებული მიტოვებულად. ყოველივე ზემოთხსენებული გარემოებების არსებობის შემთხვევაში, თუკი სახეზე იქნება ის, რომ მშობელი ამ გარემოებებთან ერთად სისტემატიურად აღიდებს თავისი მოვალეობების შესრულებას თავს და არეჯერებად იყენებს თავის მშობლის უფლებებს, მას ჩამოეთმევა მშობლის უფლებები და მოვალეობები. აქვე მინდა აღნიშნო ის, რომ მშობლის უფლებამოვალეობა ჩამოთმეული პირი კარგავს ნათესაობიდან გამომდინარე ყველა უფლებას იმ შვილის მიმართ, იმ შვილთან ურთიერთობაში, რომლის მიმართაც მას ჩამოეთმევა მშობლის უფლებები და მოვალეობები, ხოლო თავის მხრივ შვილი, რომლის მშობელსაც ჩამოეთმევა მშობლის უფლებები და მოვალეობები, ინარჩუნებს ნათესაობიდან გამომდინარე ქონებრივ უფლებებს, მათ შორის მემკვიდრეობის მიღების უფლებას თავისი მშობლის მიმართ, რომელსაც ჩამოეთმევა მშობლის უფლება. ვიდეო ლექციის საუბარი მინდა განვაგრძო იმ შემთხვევაზე, როდესაც შესაძლებელია ამ ყველა უფლების აღდგენა. ზოგადი წესის მიხედვით, მშობლისათვის უფლებებისა და მოვალეობების აღდგენა შესაძლებელია მხოლოდ სასამართლოს წესით, ბავშვის ერთ-ერთი მშობლის ან მეურვეობის და მზრუნველობის ორგანოს ინიციატივით. ერთ-ერთი მშობელი, როდესაც თქვი, მათ შორის იგულისხმება ის მშობელი, რომელსაც აქვს შეზღუდული ან შეჩერებული მშობლის უფლება. აქ აღსანიშნავია დამატებით ის, რომ მშობელს შეიძლება აღუდგეს მშობლის უფლებები და მოვალეობები მაშინ, როდესაც აღმოჩნდება ისე, რომ საფუძველი, რომლის გარეშეც მშობელს შეეზღუდა ან ჩამოერთვა მშობლის უფლება, აღარ არსებობს. და მშობლის უფლებები ავტომატურად აღდგება შეჩერების ბადის გასვლის შემდეგ. ვიდეო ლექციის დასასრულს მინდა დავამატო ჩვენ საუბარს ის, რომ შესაძლებელია მშობელს ჩამოერთვას არასრულწლოვანი შვილი, ისე რომ მშობელს არ შეეზღუდოს მშობლის უფლებები და მოვალეობები და არ ჩამოერთვას ეს უფლებები და მოვალეობები. ეს მოხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ერთ-ერთ ან ორი მშობელთან ბავშვის დატოვება მათგან დამოუკიდებელი მიზეზების და გამო ბავშვისათვის საზიანოა. ამ შემთხვევაში მშობლების თხოვნით მეურვეობის და მზრუნველობის ორგანო ბავშვს გადასცემს მესამე პირს აღსაზრდელად მოსავლელად. ამ შემთხვევაში მშობელს ბავშვის მიმართ უნარჩუნდება ყველა უფლება და მოვალეობა.